გამარჯობა. მე გიორგი ვარ დათქვიშვილი და თქვენ ყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. ალბათ თქვენთვის ნაცნობია მრავალფუნქციური ცხრილი, ანუ table, რომელიც თავისთავად როგორც კი ჩანს ჩართავთ ყოველ მომდევნო სტრიქონს აფერადებს. ჩვენ კი გვაქვს მიზანი, რომ არ გამოვიყენოთ table და ისე გავაფერადოთ ყოველი მომდევნო სტრიქონი. თან იმ შემთხვევაში, თუ ცხრილი გაიზრდება, ავტომატურად გაგრძელდეს ეს ფორმატირება. მოდით ვნახოთ, თუ როგორ უნდა შესრულდეს ეს დავალება. პირველ რიგში შეგახსენებთ, რომ Ctrl-T, ანუ Ctrl-T ღილაკი გამოიტანს tables, OK-ს თუ დავაწვევით, დავინახავთ, რომ მართლაც შეიქმნა ყოველი მომდევნო სტრიქონი ფერადი. მაგრამ სწორედ ამაზეა საუბარი, რომ ეს უნდა შევცვალოთ. მათ შორის არის banded row, banded column, მაგრამ არ გვინდა რომ გქონდეს table, ანუ გვინდა რომ გქონდეს ჩვეულებრივი, ეგრეთ წოდებული ნედლი ცხრილი. და მოდით გავაკეთოთ, მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ, ვისაუბრებთ, უნდა ვნახოთ თეორიული ნაწილიც. მაგალითად ფუნქცია row, რომელიც გვეუბნება თუ მე რამდენი სტრიქონში ვართ და ასევე ფუნქცია column, რომელიც გვეუბნება თუ მე რამდენი სვეტში ვართ. გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ სწორედ ამ ფორმულების კომბინაციით მივიღოთ ჩვენთვის სასურველი შედეგები. მოდით ვნახოთ, მაგალითად თუ ჩავწერთ rows და შემდეგ ამას ქვემოთ ჩამოვწერთ, ცხადია მივიღებთ ყოველ მომდევნო სტრიქონის ნუმერაციას. აქვე გეტყვით, რომ თუ მაგალითად rows შემთხვევასთან წინ გავუკეთებთ ფუნქციას modi, ასეთ შემთხვევაში გვექნება უკვე 2-ზე და ნაშთების შედეგი გვექნება ასეთი: 0-ები და 1-ები. თუ რა თქმა უნდა, აქვე ვეტყვით, რომ ეს არის თუ არა მაგალითად ტოლი 0-ის, enter-ის შემთხვევაში გვექნება უკვე ვიცით true-ები და false-ები. მოდით ვნახოთ თუ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ავტომატურად ამუშავდეს. ჩვენ გვჭირდება ფორმულა, რომელიც იქნება შემდეგნაირად. მაგალითად is blank. is blank არის ეს, თუ მონაცემები არ აგვაქვს, ავტომატურად ეს არ უნდა შესრულდეს. ამიტომ როდესაც is blank-ია, თავისთავად აქ გვჭირდება მივიღოთ true და რადგან true უნდა მივიღოთ, ამდის რომ ეს უნდა not-ი თუ აქციოთ. not, ანუ ჩვენ თუ not-ს გამოვიღებთ, ავტომატურად გახდება შევსებულის დროს true და როცა იქნება ცარიელი, მართლაც მივიღებთ false. ანუ ცარიელზე რეალურად არც უნდა დაედოს ფორმატირება. ამიტომ დაგჭირდა not ფუნქცია. ასევე ამასთან ერთად გვჭირდება ფუნქცია, რომელიც სტრიქონის ნუმერაციას მისცემს 0-ს ან 1-ს. ამიტომ ეს იგი გვჭირდება end-იც და end-თან ერთად ვიყენებთ ფუნქციას, რომელიც არის modi. modi ამ შემთხვევაში, როგორც გახსოვთ, წინა შიტიდან გამოვიყენეთ შემდეგნაირად. row ფუნქციას გავუკეთეთ ეს ფრჩხილები და შემდეგ ის 2-ზე, ასე ვთქვათ, შევაფარდეთ. ასეთ შემთხვევაში დააკვირდით, როგორ გამოსახულებას მივიღებთ. ხან true გვაქვს, ხან false. თითოეულ სტრიქონზე გვერდითაც რო გაწევთ, ცხადია ესე იქნება. შესაბამისად ფორმულა სწორია, ამიტომ მას მოვნიშნავთ, დავაკოპირებთ და მოვნიშნავთ მთლიან ცხრილს. ამის შემდეგ გადავდივართ conditional formatting-ის new rule-ში, ვირჩევთ use a formula to determine which cells to format, ვაკოპირებთ ამას და მოდით ავირჩიოთ ფერი. ავირჩიოთ მაგალითად ნანიჯისფერი, ან უფრო ღია ნანიჯისფერი, დავაჭიროთ OK-ს, მივცეთ OK და აი როგორც ხედავთ, ყოველი მომდევნო სტრიქონი მართლაც დაფორმატდა. და თუ მონაცემები არ იქნებოდა, ის ავტომატურად წაიშლებოდა, მაგრამ თუ მონაცემები რამე იარსებებდა, ის კონკრეტული შეივსებოდა. თან იქით, საითაც ასე ვთქვათ, ჩაიწერება მხოლოდ იქამდე. იგივე ამოცანაში თუ მაგალითად ფორმულას შევცვლით და მაგალითად ფორმულის ნაწილში rows მაგივრად გამოვიყენებთ columns, მაშინ ასეთ შემთხვევაში დააკვირდით, მივიღებთ უკვე სვეტების ნუმერაციას. და თუ თქვენ გახსოვთ ერთ-ერთი ჩემი ვიდეო გაკვეთილი, ჩვენი განვიხილეთ, როდესაც გვქონდა column-იც და columns მაგალითად plus rows. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ნახავდით, რომ მივიღებდით უკვე ჭადრაკისებულ გაფერადებას. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, არ დავიწყდეთ გამოიწეროთ ჩემი არხი. მოიწერეთ ვიდეო და დაგვიტოვეთ თქვენი კომენტარი, გელოდებით ტრენინგებზე მომავალ შეხვედრაზე.